გამარჯობათ, მე ვარ დეზე უარის ტკ-ს ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა ჩაყაროთ Skype-ის ფოლდერში სურათები, ანუ აი აქ რომ არის ასარჩევად. გაცემათ, აი სურათს რო დააჭერთ და აი აქ რომ მოყვება თავისი სურათები, აი იმის შეცვლას. ხავი განახებთ. აი ამეების შეცვლას. შევდივართ start, მერე run და აქ ვწერთ კოდს, რომელსაც მე ვიდეოს აუცილებლად მოვაკელებ. შემდეგ აქ არის pictures და დავაჭერთ აი ამას. აი აქ არის ის სურათები, რომელიც მოყვება Skype-ს თავისით. თქვენ შეგიძლიათ აქედან წაშალოთ ეს სურათები და ახლები ჩაამატოთ, ან იყოს ესეც და ახლებიც ჩაამატოთ, ანუ ამის წაუშლელად. აი მე ეხა რომელიმე სურათს აიღებ და ჩაყრით აქ, აი მაგალითად ავიღოთ ეს. აი როგორც ხედავთ, სურათი დაემატა და მოდი ვნახოთ აბა Skype-ზე როგორ გამოჩნდება. აი აქ მოვძებნოთ. აი, ცედით. აი ეს იყო მგონი ლოგო 3. და შემდეგ ამას დააჭერთ და აი აქ გამოჩნდება ის სურათი, რომელიც ატვირთეთ. ეს ვიდეო კურსი ამით დამთავრებულია, თუ რაიმე კითხვა გექნებათ, მოგვწერეთ საიტზე.